პირველი სარაკეტო თავდასხმა ისრაელზე გუშინ გამთენიისას მოხდა, მალევე საქართველოს მოქალაქეებისთვის ამოქმედა საელჩო ცხელი ხაზი. ამ დროის მონაცემებით დაშავებული ან დაღუპული ქართველების შესახებ ინფორმაცია არ ვრცელდება. საელჩოს განცხადებით საკუთარ მოქალაქეებთან მუდმივ კონტაქტზე იმყოფებიან და გუშინ ღამით რამდენიმე მათგანი უსაფრთხო ადგილას გადაიყვანეს. თათია მაყაშვილი ესაუბრა ლაშა ჟვანიას, ჩვენს ელჩს ისრაელში. თათია, რამდენად უსაფრთხოდ იმყოფებიან ახლა ჩვენი მოქალაქეები ისრაელში? მარიამ, საქართველოს საკმაოდ ბევრი მოქალაქე იმყოფება ამ დროისთვის ისრაელში და მათთან მუდმივ კომუნიკაციაში არის სწორედ ისრაელში საქართველოს ელჩი ლაშა ჟვანია. პირველ რიგში ელჩმა აღნიშნა, რომ მსგავსი მასშტაბის ტერორისტული აქტი ისრაელზე წლების განმავლობაში არ დაფიქსირებულა, როგორც ელჩი აცხადებს ტერორისტული აქტის სისასტიკეს განსაკუთრებულად ხაზს უსვამს ის ფაქტი, რომ დაღუპულებს შორის არის საკმაოდ ბევრი ახალგაზრდა ადამიანები, რომელთა საშუალო ასაკი არის დაახლოებით 20 წელი. რაც შეეხება უშუალოდ საქართველოს მოქალაქეებს, ლაშა ჟვანია აცხადებს, რომ მათთან საელჩო არის მუდმივ კომუნიკაციაში. გარდა ამისა, საქართველოს საელჩო ისრაელში მუდმივ კოორდინაციაში იმყოფება, როგორც ისრაელის პოლიციასთან, ასევე ისრაელის თავდაცვის სამინისტროსთან და ელჩი აცხადებს, რომ საქართველოს მოქალაქეების დაღუპვის ან დაშავების შესახებ საელჩოს არანაირი ინფორმაცია არ აქვს. გარდა ამისა, ელჩმა განაცხადა, რომ იმ პირებს საქართველოს მოქალაქეებს, რომლებსაც სჭირდებოდათ უსაფრთხო ადგილებში გადაყვანა, საელჩომ უკვე უზრუნველყო მათი დაბინავება სხვადასხვა ქალაქებში, ასევე საქართველოში დაბრუნდა საქართველოს მოქალაქეთა ნაწილი, ხოლო ის ადამიანები, საქართველოს მოქალაქეებმა, რომლებმაც ამ ეტაპზე ვერ მოახერხეს საქართველოში დაბრუნება, საელჩომ უზრუნველყო მათი დაბინავება სპეციალურ სასტუმროებში და ელჩის განცხადებით ისინი ამჟამად თავს გრძნობენ უსაფრთხოდ. ამ მასშტაბის ტერორისტული აქტი არ ყოფილა ქვეყანაში მრავალი წლის მანძილზე. პრაქტიკულად ისრაელის ისტორიაში შეუძლებელია გავიხსენოთ რომელიმე ფაქტი, რომელსაც ამდენი წვეტი მოყვა. ამ დილით ადრე ისრაელის არმიამ კიდევ გამოაცხადა 25 გარდაცვლილი ახალგაზრდის სია, რომელთა საშუალო ასაკი 20 წელია. ეს უმძიმესი პერიოდია ისრაელის სახელმწიფოს ისტორიაში ებრაელი ერის ცხოვრებაში. და არ გავს არაფერს სხვას, რაც იყო. ამ ტიპისთვის 250-ზე მეტი დაღუპული ცხადდება. ჯერ კიდევ არ არის ყველა ადგილზე, ყველა დასახლებაზე კონტროლი აღებული ისრაელის არმიის მიერ. საქართველოს მოქალაქეების დაშავების შესახებ ინფორმაცია არ შემოსულა. რამდენიმე ჩვენი მოქალაქე გუშინ უსაფრთხო ადგილზე იქნა გადმოყვანილი. სამი არის ნათანიაში, ერთი არის თელავივში. საღამოს საქართველოს რამდენიმე ათეული მოქალაქე დაბრუნდა საქართველოში ისრაელიდან. ისინი, ვინც ვერ დაბრუნდნენ, ჩვენ საქართველოს მთავრობის დახმარებით უზრუნველყო სასტუმროში, ბავშვები თავი პედაგოგებთან ერთად, რომელიც ფესტივალზე იყვნენ ჩამოსული და კარგად არიან, უსაფრთხოდ არიან. ღამე ძალიან გვიანობდა მათთან ერთად წირავით. ისრაელში ამჟამად იმყოფებიან საქართველოს ის მოქალაქეები, რომლებიც წლების განმავლობაში არის უკვე რაც ცხოვრობენ ისრაელში, ასევე ის პირები, რომლებიც დროებითი ვიზიტით იმყოფებოდნენ ქვეყანაში. მათ შორის არის ანსამბლი გორდელა, რომელსაც გუშინ ისრაელში ქალაქ თელავივში უნდა გაემართა კონცერტი თბილისობის დღესასწაულთან დაკავშირებით, თუმცა ბუნებრივი არის, რომ ქვეყანაში საომარი მდგომარეობიდან გამომდინარე კონცერტი გადაიდო. გორდელასთან ერთად კონცერტი დაგეგმილი ჰქონდა ასევე ისრაელში მოღვაწე ანსამბლ ფესვებს, რომელთა წარმომადგენლებიც არიან ასევე საქართველოს მოქალაქეები. ჩვენ სწორედ ანსამბლ ფესვების წარმომადგენელს ვესაუბრეთ, რომელმაც განაცხადა, რომ ამჟამად ის ანსამბლის სხვა წევრებთან ერთად იმყოფება უსაფრთხო ადგილზე. მისივე თქმით, მთელი ღამის განმავლობაში იყო სიმშვიდე თელავივის მიმდებარე ქალაქში და შესაბამისად ანსამბლის მონაწილეებს არ დასჭირდათ, რომ ჩასულიყვნენ თავშესაფარში. გარდა ამისა, ანსამბლის წარმომადგენელი აცხადებს, რომ საელჩო მათთან მუდმივ კომუნიკაციაში ეხმარება და ყველა საჭიროებით ცდილობს, რომ დახმარება გაუწიოს მათ. ჩვენ ქონდა საშუალება ასევე გვესაუბრა
კლინიკის წარმომადგენელთან. ეს კლინიკა მდებარეობს ღაზას სექტორთან ახლოს და მისი ერთ-ერთი ექიმი არის სწორედ საქართველოს მოქალაქე. ის თავდასხმის საათებიდან მოყოლებული იმყოფებოდა კლინიკაში და ჩვენ საუბარში გაიხსენა, რომ თავდასხმიდან მოყოლებული 150-ზე მეტი დაჭრილი არის შეყვანილი კლინიკაში, მათგან ნაწილი დაიღუპა და როგორც საქართველოს მოქალაქე ამ კლინიკის ექიმი აცხადებს, დაღუპულთა უმეტესი ნაწილი არის ჯარისკაცი და საქართველოს არც ერთი მოქალაქე მის კლინიკაში არ შეუყვანიათ. ზრუნვა იყო, მაქსიმალური მობილიზაცია აქვს გამოცხადებული ისრაელს, ჯარის რაღაც ნაწილიც შემოიყვანეს სანაპირო ზოლებში თავდაცვის მიზნით, ზღვიდან რომ არ შემოსულიყო საფრთხე. სირენები არ ჩართულათ, უხე მთელი ამის განმავლობაში მშვიდობა იყო, კარგად ვიყავით. ჩემს ოჯახთან ერთად ვარ, პლუს სტუმრები ყავს ჩვენ აქ. კონცერტთან დაკავშირებით იყვნენ ჩამოსულები, ჯგუფი კორდელა არის და ნიკოლ შოუ ჩვენთან ერთად. სასტუმროში არიან აქვე ქალაქში სანაპიროზე. ისინი მშვიდად და კარგად გრძნობდნენ თავს მერთის წყალობით. ის ადამიანები, ვინც მხოლოდ საქართველოს მოქალაქეები არიან და არ არიან ისრაელის მოქალაქეები, საქართველოს საელჩოს საკმაოდ კარგი მობილიზაცია აქვს გამოცხადებული, მუშაობს ხელი ხაზები, აწვდიან ინსტრუქციებს, საჭიროების შემთხვევაში დახმარებას აუქვავენ, საკმაოდ ოპერატიულად მუშაობენ. ცოხელ ჩემი მეგობრები იყვნენ ჩემთან საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში, ცოტა შეშინებულები იყვნენ. კლინიკაში ვარ პარასკევი დილიდან, იმიტომ რომ ვიყავ მორიგე, სამთელი ისეს უკვე უნდა დაუბრუნებულიყავი სახლში და 6:25-ზე დაიწყო ჩარიცხა პირველი განგაშის ზარი. სახლში უსაფრთხოდ ვართ, იმიტომ რომ არის დაცული ოთახები, სადაც განგაშის შემთხვევაში შეგვიძლია შევიდეთ და შედარებით უსაფრთხოდ ვიყავთ. კლინიკაში ჩვენი შენობა მთლიანად ბრონირებულია. იქიდან გამომდინარე, რომ ღაზასთან ყველაზე ახლომდებარე კლინიკა არის, შესაბამისად უსაფრთხოების ზომები მიღებულია და ყველაფერი წინასწარვე გათვალისწინებულია და ყველაზე უსაფრთხო ადგილი რეალურად ჩვენთვის არის კლინიკა. გადაადგილდებიან მხოლოდ ის ადამიანები, ვინც აუცილებელია რომ სამსახურში მივიდნენ, და ტაქსები როად გადაადგილონ ადამიანები და რამდენიმე ავტობუსი. სანამ რეჟიმში ვმუშაობთ, რა თქმა უნდა, მივიღეთ ძალიან დიდი რაოდენობის დაშავებულები. სტატისტიკა იყო 150 დაშავებული მივიღეთ. რამდენიმე გარდაიცვალა მიმღებში, ერთი საოპერაციოში გარდაიცვალა. დაჭრილები ძირითადად არიან ჯარისკაცები და ის მოქალაქეები, რომლებიც ღაზას მიმდებარე დაბებში გადაადგილდებოდნენ უბრალოდ და ტერორისტების მიერ იქნენ დაშავებულები. ისრაელზე ჰამასის მიერ განხორციელებული თავდასხმის შემდეგ რამდენიმე მსხვილმა ავიაკომპანიამ ათეულობით რეისი გადადო, თუმცა საქართველოდან, კერძოდ თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან მაინც შესრულდა რამდენიმე რეისი. ეს რეისები შესრულდა ზოგი რამდენიმე წუთის დაგვიანებით, ზოგი ერთი მათგანი კი რამდენიმე საათის დაგვიანებით. სამი რეისი გამთენიისას განხორციელდა და თბილისის საერთაშორისო აეროპორტის საინფორმაციო ბიუროს ინფორმაციით დღეს საღამოს გეგმილი არის თელავივის მიმართულებით კიდევ სამი რეისი. თათია მაყაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.